დიახ, ჩვენ ყველგან ვართ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია და უსმენთ, ნუ თავისთავად არ დაიდარდოს და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დღეს ეს იგი განსაკუთრებული დღეა ჩემთვის. დავიწყეთ მოკლედ ჩვენი გადაცემა და სტუმრიანობა ჩვენს ეთერში ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, ყველა თაობისთვის საყვარელი კომპოზიტორი ბატონი ვაჟა დორგლიშვილი და ასევე ყველასათვის ასე ვიტყოდი მე საყვარელი მომღერალი შემსრულებელი ნათია ქველაძე. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემ სტუმრებს, საღამო მშვიდობის, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ფაქტურად აი გაიხსნა ჩემი გადაცემის სეზონი და ესეთი კარგი სტუმრები მყავს მე დღეს. მადლობა რომ მობრძანდით. პირიქით, მადლობა რომ მოგვიწვიეთ. გილოცავთ გახსნას. რა საბო სიხარულით. სიხარულით გეპატიჟებოდი. მივესალმები ჩვენს მსმენელს დიდი სიყვარულით და მოვიკითხავთ მათ. ალბათ. დიახ, მადლობას გითხრით, მე რა თქმა უნდა, მიყვარს ძალიან თქვენი რადიო. ძალიან სასიო ყოველ ღამე, ყოველ დღე, რა ვიცი, სულ თქვენ მუსიკებს ვისმენს, თქვენგან გაშვებს. ესე იგი, სულ გვისმენთ, გვისმენთ და თან გაინტერესებთ ალბათ თქვენ სიმღერებს რამდენად ითხოვს მსმენელი ხომ ასეა. ძალიან ჩემს სიმღერებს რასაც უშოთ ეთქვა საჭირო ეს იმ დონე. არა, როგორ არა გადის თქვენი სიმღერები და რა თქმა ითხოვს ხალხი თქვენ სიმღერებს და მიხარია ის რომ დღეს აი კიდევ ერთი ახალი სიმღერა შეემატება რომელიც ავტორის ქვემძანდები და რომელიც ნათია ასრულებს ალბათ ჩვენი მსმენელი ვინც ახლა უსმენს არ დაიდო მე ჯერ არ მომისმენია ნათიას ნამღერი თუმცა ვიცი რომ კარგი მომღერალია და აი საინტერესო სტუმრები ყავს იმ ხრივ რომ როგორ დაიწყო თქვენი თანამშრომლობა ასე ვიტყოდი მე როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა მე ვფიქრობ ნათია ძალიან დიდი პატივია როცა ბატონი ვაჟას სიმღერას ასრულებ ხომ ასია და როგორ მოხდა აი ამ კონკრეტული სიმღერის შერჩევა რომლითაც დღეს გვესტუმრე და ასე შემდეგ აი რომ გაგვანდოთ ორივე ასე ვთქვათ როგორ გითხრათ იცით ძალიან მიყვარს მე აღმოჩენები ხოლმე, თუმცა ახლა არ აღმოგვიჩენია ერთმანეთი, ძალიან დიდი ხანია ვიცნობე. ძალიან გამოცდილი მასწავლებელია, თვითონ გამზდელია ბევრი ბავშვების და საკუთარ თავზე ძალიან დიდად მუშაობს და ძალიან აქტიურია, აი ეს მომწონს მე ამაში. ვატყობ მე ხანი გამოდის, ხანი ქმნის, ხანი მაშება, ხანი მაშება და მოუსვენარი გოგოა და ეს მომწონს მე ამაში რა. არ მიყვარს ისეთი ადამიანები, რომ იკავებენ მერე თავს და არა ხვალ, არა ზეგ და საერთოდ რჩებიან სახლში. ეს აქტიურია და ეს ძალიან מחარებს ამის. და ამიტომ რაღაცა პროექტები მაქვს გეგმაში კიდე რომ ჩვენ შევხვდეთ ვიცი რა ვიცი მე მგონი ანუ სამომავლოდ გააგრძელებთ თანამშრომლობას მე როგორც მივხვდი ანუ ეს იდეა შემთხვევით დღეს ხომ არ დაიბადა ეხა ჩვენს კომპანიაში ასე ვთქვათ ჩვენს ჰოლდინგში კი ბატონო ჩავთვალოთ თუმცა ძალიან ძალიან ბევრი სიმღერა პრემიერებული იყო აქ ჩემი სიმღერები ვერჯერ გამოსულათ აქ და კიდევ ვიმეორებ იმას რომ მიყვარს მე ეს თქვენი სტუდია და თაყვანს ვცემ და ვიცი რომ თელს საქართველოსი არა ბევრგან უცხოეთშიც ისმენენ. კი, ინტერნეტის საშუალებით ყველგან გვისმენენ ბატონო ვაჟა და რაც თავარია მე მიამაყება ჩვენი რადიო უკვე 17 წლისაა ფაქტურად და აი გახსნის დღიდან ამ რადიოში ვიმყოფები და მიხარია ის რომ აი 17 წელია ჩვენი რადიო არის რეიტინგით პირველ ადგილზე და იყო ასე არის და ყოველთვის ასე იქნება დარწმუნებული ვარ და ეს არის სწორედაც რომ ჩვენი მსმენელის სახურება, ვისაც უყვარს ჩვენი ტალღა და ნუ თავისთავად პირველ რიგში კომპოზიტორების, შემსრულებლების, რომლებიც აი ასე ვთქვათ, თუნდაც როგორც ნათიაზე აღნიშნეთ, მეც დაგეთახმებით, რომ აი ნათია საკვად ისეთია, როგორ გითხრათ, აი აქტიური. აქტიურია ძალიან. ეს ძალიან კარგი თვისება, მიხვდით, იმიტომ რომ ისიც აი რომ შეხვედრივად ისიც თვითონ საუბარშიც ისეთია. სიყვარულ ჯეგა აგაღელებს, აგაღელებს, მოგანდომებს. Ну, а если ты сами. Ахалгаза. Да. Короче, я дан. А вот это, рацано цхвил чамошებული იყო, არ არის გამო. Ხარება გიხარია იბობეთ. О, გამოგაცოცხლებს, რაღაცნაირია. გიხარია, ამდენი დადებითი არ მომისმინე. მოკლედ ნათია ეს ლამაზი დახასიათება მომისმინე ჩემი მისამართი და მოდი ნათია ხა შემგვითხარი. როგორი შეგზნება, როცა ვაჟა დურგლიშვილის სიმღერას ასრულებს? მე ბატონი ვაჟა ძალიან მიყვარს, ძალიან დიდ პატივს ვცემ.
ყველა მისი სიმღერა ფაქტიურად სმენელმა ძალიან კარგად იცის, უყვარს ყველას მისი სიმღერები და ჩემთვის დიდი პატივია მაგალითად რომ ღეროდე და მღერი ვარ ბატონ ვაჟას სიმღერებს. რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობას, აი ბატონმა ვაჟამაც აღნიშნა წეღან რომ ჩვენი ურთიერთობა დაიწყო მუსიკალური სკოლიდან. ანუ სანგლებია კი, ანუ სადაც მე ვასწავლდი ვოკალს ბავშვებს. ერთ-ერთი პრესტიჟული სკოლა იყო. კი, კი. რაიონში, დიახ. კი, და აი იქ შევხვდი ბატონ ვაჟას. თქვენი დირექტორიც. ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს ასე რომ და შემდეგ მე აი რომ დავაპრემიერე სიმღერები რაღაც ყოველთვის ჰქონდა კონტაქტი ისე მოკითხვის დონეზე და მე შევარჩიეთ აი ეს სიმღერა რომელიც დღეს მოგიყვანეთ. კარგი, მოდი ჩვენ ამ ახალ სიმღერაზე აუცილებლად ვისაუბრებ და თქვენს ერთობლივ სამომავლო გეგმებზე და ცალ-ცალკე თავისთავად. მე როგორც ვიცი ჩვენ გვაქვს ცოცხალი შესრულება ლაივი და მოდი შევთავაზოთ, თუმცა მანამდე მე მინდა აღვნიშნო ის რომ ლაივში შესრულდება სიმღერა რომელიც ჩვენს ეთერში ჟღერს, რომელიც დიდი სიყვარული მოიპოვა შენი გულშემატკივრების მხრიდან. ეს გახლავთ სიმღერა ჩემი ოცნებები, ხომ ასე ამ სიმღერაზე იყო საუბარი და მოდი კიდევ ერთხელ მცირე ანოტაცია მივაწოდოთ ჩვენს რადიო მსმენელებს ამ სიმღერაზე, გავაჟღეროთ ლაივი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი საომავლო გეგმებზე და იმ სიმღერაზე რომელიც დღეს ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ჩვენს ეთერში. კი ბატონო, და ვაანონსებ რომ ანუ თეაჯინორი ასია მუსიკა, ანინოზაძეს ეკუთვნის ტექსტი და მუსიკა ჩაიწერა მარიკა კაცარავას სტუდიაში. გასაგებია.